გამარჯობა ვასკენი ახლა მომავალო. მე უკვე მიმავალი გეთხოვები და ვწუხარ რომ საგულისხმოანდეს და ვერას გიტოებ გარდამასო ხეთნავეთებისა. იყვარდეს თქვენი სამშობლო, თქვენი ერი, როგორც პირველი საფეხური კაცობრიობის სისწრაფებისა, რადგანაც სიყვარულშია ადამიანის ბედნიერება. მაგრამ მისანასიყვარულში კი რომელსაც საჩულად სიმართლე და გულწრფელობა უძღვის. უამისოდ ყოველგვარი შრომა ამაოა და რომელს არ აქვს უფლება სხვას, უფალი შემთანა აგებულია.